მოვინაცვლოთ სახალხო დღესასწაული თუშეთობა 2013 ტრადიციულად კესელოს ციხესთან გაიმართა. სოფელ ომალოში სახალხო ზეიმს ქართველი და უცხოელი ვიზიტორები დაესწრნენ. მათ საშუალება ჰქონდათ ადგილობრივი სამზარეულოს დაეგემოვნებინათ სპეციალურად დღევანდელი დღისთვის ტრადიციული თუშური წმინდა სასმელი ალუდი მოხარშეს. სახალხო ზეიმს კოალიცია ქართული ოცნები საპრეზიდენტო კანდიდატი და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები დაესწრნენ. დღეს ვზეიმობ და ვარ ბედნიერი, რომ მოვახერხე აქ ამოსვლა. ხშირად ვერ ამოვდიოდი ხოლმე აქ, მაგრამ ახლა მოვახერხე. მიხარია ძალიან, იმიტომ რომ ის ენერგია, სილაღე, სიჯანსაღე, ასნარი უნარი, რომ გაუძლოს ყველაფერს და გაიტანოს თავი, აი აქედან იწყება, მთიდან იწყება ხოლმე და მერე გადაედინება მთელ ბარში. მინდა ეს დღესასწაული მიულოცო თუშ ხალხს, მიულოცო და მინდა უთხრა, რომ ჩვენ ზრუნავთ მათზე და ვფიქრობთ მათზე და მომავალ ამ წელსვე იგეგმება ბევრი პროექტი, იგივე თუშეთში, იგივე ამბულატორიის გაკეთება, რომელიც აღჭურვილი იქნება სრულად და აქ მოემსახურება ადგილობრივ მოსახლეობას და ასევე ტურისტებს.